ყველანი შევიკრიბებით. Ήρθες καμά τα ρε πιστεύω. Ja, yeah, was YouTube sie auch durchtauchen, oder? Kein Quatsch, ja, da. Hoga, so wie alle. Ihm im Bund. Ah, da. Ein Video-Artikel, ja. Ja, ist alle Gerbi, ja, ich hätte mal. Მოგესალმებით, გამარჯობათ. ეს გრიგოლიევის საგვარეულო გერბი, ხო? ბატონო. ნახევარი გრიგოლია, მოგესალმებით. დაშავადღებს რა გრიგოლია. დაშავადღებს. ნე კარგი. დაშავადღებს, ო, აბა, დიდი გრიგოლია და. ო, და იცი, რაც. ნამ ნამდილი არა და აი გას მოძებნა. ეხა. სადაა შეიძლება გაც, იყო ნამ გრიგოლია. კი, ზესტაფონსკი. ო. აგენა. ხონდა გარდებული ზესტაფონელი. გვაზაურიდან. გაზაურ გონია. არა, საპრეზი საენი არა, რიგოც. ხო, მიცოლაჩები. აბა, მეგობრები. რანი იდეა საპრეზი. გრიგოლიები ერთად დავდგეთ ყველანი და